ეს არის დღის ამბები 10-ზე. მე ლუკა ხაჩიძე ვარ თბილისში. ჭავჭავაძის გამზირზე მიწის ქვეშ მოყოლილი 26 წლის მუშა გარდაცვლილი იპოვეს. მეორეს 40 წლის მამაკაც კი ამ დრომდე ეძებენ. ჭავჭავაძის გამზირზე მიმდინარე მშენებლობაზე მიწა რამდენიმე საათის წინ ჩამოიშალა. ადგილზე მუშაობს 30 მეხანძრე მაშველი. მომხდართან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 240 მუხლით დაიწყო, რაც სამთო, სამშენებლო ან სხვა სამუშაოების წარმოებისას უსაფრთხოების წესების დარღვევას გულისხმობს. სალომე უერთაშვილი არკვევს შემთხვევის დეტალებს, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. ლუკა, შემთხვევა დაახლოებით 2 საათის წინ მოხდა ჭავჭავაძის გამზირზე სამშენებლო სამუშაოების დროს ჩამოიშალა მიწა და 2 მუშა მოყვა მიწის ქვეშ. 25 წლის ახალგაზრდა მამაკაცი მეხანძრე მაშველებმა გარდაცვლილი ამოიყვანეს. ის ამ დროისთვის მისი ცხედარი ამ დროისთვის გადასვენებულია სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში. რაც შეეხება 40 წლამდე მამაკაცს, მეხანძრე მაშველები მას ამ დრომდე ეძებენ. ადგილზე დაახლოებით 30-მდე მაშველი მუშაობს და ისინი არანაირ ტექნიკას არ იყენებენ სამძებრო სამუშაოების მსვლელობისას. სულ ცოტა ხნის წინ ადგილზე გეოლოგებიც იმყოფებოდნენ, რომლებმაც თქვეს, რომ მეხანძრე მაშველები ყველანაირ ბერკეტს იყენებენ, რათა 40 წლის მამაკაცი ცოცხალი იპოვონ. ხელებით ეძებენ მაშველები, რადგან თუ ცოცხალია ასე ჯობს ხელით მოძებნონ, მაგრამ თან ჩვენ დავეხმარებით, ჩვენი ინსტიტუტი დაეხმარება გეორადარით, რადგან ზუსტად მოხდეს სკანირება თუ სად შეიძლება მიწის ქვეშ ადამიანი იმყოფებოდეს. გეოლოგიური ან გეომორფოლოგიური მიზეზები არ ყოფილა. სხვა მიზეზები რა იყო ვერ გეტყვი. ჩვენი სამსახურში ყველაფერი შეჩერებულია. ეს ობიექტი იყო გადამოწვეული, ჰქონდა ყველანაირი დასკვნები წარმოდგენილი. ამიტომაც ინფორმაციას შესაბამის სტრუქტურები მოგაწევენ. როცა გამოძიება დასრულდება, ნებართვიანი მშენებლობა დარღვევას უნდა ქონოდა ადგილი. მიმდინარეობდა კატალონის სამუშაოები, მიწის სამუშაოები და ასევე როგორც აღნიშნე, რაც არის შეფუთული არსებული ძირითადი ნაწილის ყოფილი ლეჩქომენატის შენობის, რომელიც ალბათ ყველას გახსოვთ, არსებული ღირებული ნაწილის საძირკვლის გამაგრებითი სამუშაოები. მეტი ინფორმაციის მოწოდება ამ ზოგადად არ შემიძლია მე. საკითხს უკვე ეხმაურებიან სამოქალაქო სექტორში, სადაც ამბობენ, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც სამშენებლო სამუშაოების დროს იღუპებიან მუშები. მათი თქმით, მნიშვნელოვანია, რომ შრომით უსაფრთხოება იყოს დაცული. ასევე საკითხს გამოეხმაურა ეკონომიკის მინისტრი გიორგი ქობულიაც. მან მიუსამძიმრა გარდაცვლილის ოჯახს და ასევე აღნიშნა, რომ აღნიშნულ საკითხს უბედურ შემთხვევას პირად კონტროლზე აიყვანს და მიადევნებს თვალს გამოძიების მსვლელობას. ეს არის ძალიან ცუდი და უბედური შემთხვევა. ჩვენ აუცილებლად დეტალურად გამოვიძიებთ ამ საკითხს და მივიღებთ შესაძლო ზომებს. ჩვენ საზოგადოებას გვრჩება ალბათ მხოლოდ რადიკალური პროტესტი იმისთვის, რომ ქმედითი მექანიზმები, რომელიც შრომის ინსპექციას მიეცა, იყოს აღსრულების პროცესშიც ქმედითი. შრომის ინსპექცია, რომელსაც არ გააჩნია შესაბამისი ფინანსები, არ გააჩნია კადრები, რომლებიც არიან პროფესიულად გადამზადებულები, ვერანაირად ვერ შეძლებს შრომის უსაფრთხოების ნორმების დაცვას დასაქმების ადგილებზე. მომხდარ ფაქტზე გამოძიება 240 მუხლით მიმდინარეობს, რაც სამშენებლო სამუშაოების დროს უსაფრთხოების ნორმების დარღვევას გულისხმობს. სალომე უერთაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. უკრაინაში საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტური გაიმართება. მოსახლეობის 50%-ის მხარდაჭერა ვერც ერთმა კანდიდატმა ვერ მოიპოვა. უკრაინულმა მედიამ რამდენიმე ეგზიტ პოლი გამოაქვეყნა. ყველა მათგანში პირველ ადგილზეა მსახიობი ვლადიმირ ზელენსკი, მეორე ადგილზე კი მოქმედი პრეზიდენტი პეტრო პოროშენკო. ეგზიტ პოლების მიხედვით ზელენსკიმ ამომრჩეველთა დაახლოებით 31%-ის მხარდაჭერა მოიპოვა. პოროშენკომ კი 19%-ის. მეორე ტურში, რომელიც 21 აპრილს გაიმართება, სწორედ ისინი დაუპირისპირდებიან ერთმანეთს. თამარ ჩიხლაძე გვერდება პირველი ტურის ლიდერის შტაბიდან პირდაპირ ეთერში. ასე ვლადიმერ ზელენსკი გავიდა პირველ ტურში და ეს ხუმრობა არ არის კომიკოსმა მოახერხა ამომრჩეველთა 30%-ის დარწმუნება იმაში, რომ ის ნამდვილად შეძლებს ქვეყნის მართვას. სამი ტელევიზიით გადაიცა ეგზიტ პოლები, განსხვავება თითქმის ამ ეგზიტ პოლებს შორის არ არის, განსხვავება არის მხოლოდ მიათედებში. პირველ ადგილზე გავიდა ზელენსკი, მეორე ადგილზე გავიდა პეტრო პოროშენკო, მესამეზე კი იულია ტიმოშენკო, რაც იმას ნიშნავს, რომ 21 აპრილს ფინალური დუელი გაიმართება სწორედ ზელენსკისა და პეტრო პოროშენკოს შორის. პირველი გამარჯვება ზელენსკიმ მიულოცა
საკუთარ მეუღლეს, რომელიც ჟურნალისტების გამო დღეს ბევრჯერ დაკარგა თვალსაჩინოს არეალიდან და მან თქვა, რომ სწორედ მისი მეუღლის დამსახურებაა დღევანდელი გამარჯვება, მან ასევე მადლობა გადაუხადა ჟურნალისტებს მოთმინებისა და თანამშრომლობისთვის. მადლობა მათ, ვინც ხმა მომცა მთელი სერიოზულობით და არა ხუმრობით, თქვა მან და ეს სიტყვები იყო ერთგვარი კრიტიკა პეტრო პოროშენკოსი და ზელინსკის წინააღმდეგ დაწყებული კამპანიის. ქართული მაყურებელი იცნობს ოკეანელზის ლიდერს მომღერალს სვეტოსლავ ბაკარჩუკს, სწორედ მან დაიწყო კამპანია ამ სიტყვებით, რომ ნუ აირჩევ ხუმრობით. დღეს ზელინსკიმ მადლობა გადაუხადა სწორედ ამიტომ ამ ადამიანებს, ვინც ის ხუმრობით არ აირჩია და მას და ვინც ჩათვალა, რომ ის ნამდვილად შეძლებს ქვეყნის მართვას. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ პირველი კომენტარი, პირველი რეაქცია პრეზიდენტობის კანდიდატის ეგზიტ პოლის შედეგებზე. Я хочу, чтобы мы поаплодовали моей сети, если можно. მოდით წაში დავუკრათ ჩემს მეუღლესა და გუნდს, რომლებიც მთელი ამ დროის მანძილზე გვერდში მედგნენ. ასევე მინდა მადლობა უთხრა ჟურნალისტებს, მე ვაფასებ თქვენ შრომას. მადლობა იმ ადამიანებს, რომლებმაც ხმა არა ხუმრობით, არამედ მთელი სერიოზულობით მომცეს. ჩვენ უკვე 9 მილიონზე მეტნი ვართ. როგორც ხედავთ, ეგზიტ პოლებმა აჩვენა ის შედეგი, რომელსაც ველოდით. ეს მხოლოდ დასაწყისია. ბუნებრივია მეორე ტურის წინ ზელენსკის აქვს რამდენიმე გამოწვევა. პირველი იქნება მისთვის მეორე ტურში ხმების შენარჩუნება და ამისთვის ბრძოლა. მეორე გამოწვევა მისთვის იქნება ტელედებატები, რომელშიც მას მოუწევს მონაწილეობის მიღება და ეს ფაქტიურად კანონმდებლობით არის ასე. პირველ ტურში ის უარს აცხადებდა და ამბობდა, რომ თოქ-შოუები რეალურად არის დოგ-შოუები, ანუ ძაღლის ყეფას გავს, ძაღლების შოუ, რადგან პოლიტიკოსები აქ ძაღლებივით იყეფებიან, თუმცა დღეს მან დაადასტურა, რომ ნამდვილად მიიღებს ტელედებატებში მონაწილეობას. ქართული მედიის კითხვა ეხებოდა იმას, ვისთან აპირებს ის თანამშრომლობას მეორე ტურის წინ და რომელ ოპოზიციურ კანდიდატებთან ერთად შეიძლება ვიხილოთ ზელენსკის გუნდი. ზელენსკიმ თქვა, რომ ეს არის ერთგვარი გავრცელებული ჭორი და მას არ ჭირდება პარტნიორები, რადგან მისი გუნდი არის ახალგაზრდა, ძალიან პერსპექტიული და ისინი მარტოდ შეძლებენ ამ არჩევნების მოგებას. ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს, ვინ იქნება ჩემი ოპონენტი მეორე ტურში. გავიგე, რომ გავრცელდა fake news-ები, თითქოს ვაპირებდი რომელიღაცა პოლიტიკურ ძალასთან გაერთიანებას. ეს არის სიცრუე. ჩვენ ვართ ახალგაზრდა ძალა და მარტო ყველაფერს გავუმკლავდებით. მე არ მსურს ის, რაც წარსულში ხდებოდა, მომავალშიც განმეორდეს. ეგზიტ პოლების წინ კი იყო პინგ-პონგის ჩემპიონატი, სადაც ვლადიმერ ზელინსკიმ ითამაშა ამ ჩემპიონატში გამარჯვებულ ერთ-ერთ ჟურნალისტთან და თამაშის მთავარი პრიზი იყო ინტერვიუ ზელინსკისთან. სხვათა შორის ჟურნალისტმა მოიგო პრეზიდენტობის კანდიდატს ერთ 100 წელია, რადგან სულ 5 წუთში მან გაიგო, რომ ის გახდა ეგზიტ პოლების ლიდერი. ბუნებრივია, ასეთი მხიარულება არ ყოფილა დღეს სხვა შტაბებში, სადაც გაიგეს, რომ ვერ გადავიდნენ მეორე ტურში. ამ შემთხვევაში გულისხმობ იულია ტიმოშენკოს შტაბს, რომელმაც უკვე დააყენა ეჭქვეშ ამ ეგზიტ პოლების ნამდვილობა და თქვა, რომ რეალურად მეორე ტურში გადავიდა სწორედ ის და არა პეტრო პოროშენკო. ზელენსკის ლიდერობა არც ტიმოშენკოს არ დაუყენებია ეჭქვეშ. ჩვენ შეგვიძლია პრეზიდენტობის ორი მთავარი კანდიდატის კომენტარები მოვისმინოთ. На другому месте ჩვენი ეგზიტ პოლის შედეგები ასეთია. პირველ ადგილზე არის ზელენსკი 27%, ჩვენი გუნდი გავიდა მეორე ადგილზე 20.9%, ხოლო მესამეზე პოროშენკო 17.5%. დარწმუნებული ვარ, რომ ეს შედეგები რეალობასთან ახლოს არის. ჩვენ ვცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც არის კორუფცია. უკრაინაში არ არის დემოკრატია, რაც იმას ნიშნავს, რომ კანდიდატებს საშუალება აქვთ გააყალბონ არჩევნები. ჩვენი გუნდი პარალელურად ითვლის ხმებს და ჩვენ აუცილებლად დავიწყებთ ამ შედეგების გახმოვანებას 12 საათიდან. მეორე ტური გავდა თამაშს. კრემლმა და ოლიგარქიამ უკადრებელი ჩაიდინეს. თქვენ ხედავდით რა ხდებოდა ბოლო 2 კვირის მანძილზე. მე მადლობას ვუხდი თითოეულ მხარდამჭერს. ნახეთ, თქვენ ნახავთ რა მოხდება მეორე ტურში. ცოტა ხნის წინ მიხეილ სააკაშვილმა მიულოცა Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე ვლადიმერ ზელინსკის და დაწერა, რომ ის არის უკრაინის მომავალი პრეზიდენტი, რომელიც ამ ქვეყანას მოუტანს რეალურ ცვლილებებს. მე შეგახსენებთ, რომ თავად ზელინსკიმ არ გამორიცხა დღეს მიხეილ სააკაშვილთან თანამშრომლობა და თქვა, რომ მისი დიპლომატიური გამოცდილება ყველა პოლიტიკოსისთვის არის ფასდაუდებელი დახმარება. რა ხდებოდა მთელი დღის განმავლობაში კიევში, რა ხდებოდა საარჩევნო უბნებზე, ამ ყველაფერს თქვენ ნახავთ ჩვენს სიუჟეტში. უკრაინის საპრეზიდენტო არჩევნებზე სამი მთავარი კანდიდატიდან საკუთარი პოზიცია პირველმა უკრაინის ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა იულია ტიმოშენკომ დააფიქსირა. საარჩევნო უბანზე მისვლისას პრეზიდენტობის კანდიდატმა სამომავლო გეგმებზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ უკრაინა განვითარებული და ევროპული ქვეყანა იქნება.
Моей команды пришла проголосовать за Украину. მე დღეს აქ მოვედი იმისთვის, რომ ხმა მივცე უკრაინას. დღეს ქვეყანაში საათი გაზაფხულის დროზე გადაიყვანეს და მე მჯერა, რომ ეს კიდევ ერთი ნაბიჯია აყვავებული უკრაინის შექმნისთვის. მე მჯერა, რომ დღეს უკრაინის ისტორიაში ახალი ეტაპი იწყება, რომელიც ქვეყანას მშვიდობას და ბედნიერებას მოუტანს. ჩვენ ყველას გვაქვს შანსი ქვეყანაში არსებული მდგომარეობა შევცვალოთ. ბოლო 5 წელი უკრაინა სიღარიბასა და კორუფციაში ცხოვრობს, თუმცა დღეს თითოეული უკრაინელი ამ ყოფას წერტილს დაუსვამს. უკრაინის მოქმედი პრეზიდენტი პეტრო პოროშენკო საარჩევნო უბანზე შედარებით გვიან გამოცხადდა. პრეზიდენტი ხმის მისაცემად საკუთარ ოჯახთან ერთად მივიდა საარჩევნო უბანზე. პოროშენკომ ბიულეტენი შვილიშვილს მისცა, რომელსაც ფეხი დაუცდა და დოკუმენტი განადგურებას შემთხვევით გადაურჩა. Я сегодня голосовал за Украину. მე დღეს ხმა უკრაინას მივეცი, ისევე როგორც ჩემი ოჯახის წევრებმა და უკრაინელი ხალხის უმრავლესობა. გამომრჩევლებს აქვთ საშუალება გამოხატონ საკუთარი სურვილი. ეს ყველაფერი საჭიროა იმისთვის, რომ წინ ვიაროთ და ჩვენ ევროპულ ოჯახში დავბრუნდეთ. საპრეზიდენტო კანდიდატებს შორის საკუთარი განცხადებებით გამოირჩეოდა ვლადიმერ ზელენსკი. ახალბედა პოლიტიკოსმა საარჩევნო უბანზე მისვლისას ჟურნალისტების კითხვებს უპასუხა. За кого? Хотелось бы за себя. ვის მივეცი ხმა? ძალიან მინდოდა საკუთარი თავისთვის მიმეცა. პირველ რიგში ყველას გილოცავთ გაზაფხულის დაწყებას და ახალი ეპოქის დაწყებას უკრაინაში. ეს არჩევნები ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მე მინდა ჩემი შვილები ამ ქვეყანაში გაიზარდონ. ეს ქვეყანა ჩემი გული და სულია. არ ვიცი იქნება თუ არა მეორე ტური. მოვლენების განვითარებას დაველოდები. ზელენსკიმ ჟურნალისტებთან საქართველოს ექს-პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილზე ისაუბრა და უკრაინის განვითარებაში პოლიტიკოსის როლი შეაფასა. Что самую главную роль Михаил Саакашвили. ვფიქრობ, მთავარი როლი, რომელსაც დღეს მიხეილ სააკაშვილი უკრაინისთვის თამაშობს, არის ევროპაში ქვეყნის დემოკრატიის დაცვა. მე ვთვლი, რომ ის ძალიან სერიოზული დიპლომატი და კონსულტანტია ნებისმიერი კანდიდატისთვის, რომელიც პოლიტიკოსობას აპირებს. ასეთ ადამიანს სააკაშვილის დახმარება ნამდვილად დასჭირდება. ძალიან ბევრი ადამიანი თვლის, რომ სააკაშვილს შეუძლია საკმაოდ მნიშვნელოვანი პოსტი დაიკავოს უკრაინის ხელისუფლებაში. ვთვლი, რომ თუ ადამიანს ჩამოართვეს მოქალაქეობა, მას აუცილებლად უნდა დაუბრუნონ. Помощь такого человека, я думаю, понадобится. ზელენსკის შტაბ-ბინაში არჩევნების მსვლელობის დროს მისი გუნდის წევრები და მხარდამჭერები შეიკრიბნენ. მათ შორის იყო კვარტალი 95-ის მონაწილე და ცნობილი კომიკოსი ევგენი კოშევოი. Мы надеемся на победу в первом туре. რა თქმა უნდა, იმედი გვაქვს, რომ პირველ ტურში გავიმარჯვებთ, თუმცა უნდა გავითვალისწინოთ, რომ ჩვენ გვყავს საკმაოდ ძლიერი მოწინააღმდეგეები. ჩვენ ზელენსკის გვერდით დაუდექით და ბოლომდე გავყვებით. 15:00 на сегодня. Он очень демократичный человек, он со многими общается. ზელენსკი ძალიან კომუნიკაბელური ადამიანია. ხშირად გადის ხალხთან და არავის ზურგს უკან არ იმალება, რაც მე ძალიან მომწონს. ეს არის ადამიანი, რომელმაც იცის როგორ უნდა იშოვოს ფული და რომელიც არ იპარავს. ადამიანი, რომელმაც შეძლო კვარტალ 95-ის შექმნა. მგონია, რომ ქვეყნის მართვა არ გაუჭირდება. არჩევნების დღესთან დაკავშირებით უსაფრთხოების განსაკუთრებული ზომები მოქმედებდა უკრაინის ცენტრალური საარჩევნო კომისიის შენობაში და მიმდებარე პერიმეტრზე. ადგილზე პოლიციისა და სასწრაფო სამედიცინო დახმარების ჯგუფები იყვნენ მობილიზებული. მიუხედავად გაძლიერებული დაცვისა, ოპოზიცია დარღვევებზე საუბრობს. ზელენსკის შტაბ-ბინის კოორდინატორის თქმით, ცხელხაზზე მიღებული ზარები სწორედ ამ თემას ეხება. საარჩევნო პროცესის დროს დარღვევების შესახებ საკმაოდ ბევრი ინფორმაცია გაჟღერდა. რა თქმა უნდა, ჩვენ გადავამოწმებთ ამ ცნობებს, სანამ რაიმე დასკვნებს გამოვიტანთ. ძირითადი დარღვევები, რომლებიც დაფიქსირდა სიებს და ამომრჩეველთა მოსყიდვას ეხება. დარღვევებს შორის ყველაზე სკანდალური რადიკალური პარტიის ლიდერისა და პრეზიდენტობის კანდიდატის ოლეგ ლიაშკოს ქმედება იქცა. პოლიტიკოსმა ხმის მიცემის შემდეგ ბიულეტენი გაშალა და ჟურნალისტებს საკუთარი არჩევნის შესახებ შეატყობინა. ამ დროისთვის საქმეზე გამოძიება არის დაწყებული სამართალდამცველების ინფორმაციით, შესაძლოა საქმე სისხლის სამართლის დანაშაულად შეფასდეს. საპრეზიდენტო არჩევნებში საკუთარი პოზიცია დააფიქსირეს უკრაინელმა ჯარისკაცებმა. 79 სპეციალური საარჩევნო უბანი დონეცკსა და ლუგანსკში განთავსდა. ანექსირებული ყირიმის მაცხოვრებლებმა, რომლებსაც უკრაინის მოქალაქეობა აქვთ, ეგრეთ წოდებული სასაზღვრო პუნქტი გადაკვეთეს. უკრაინის ადგილობრივი ადმინისტრაციის მიერ დაქირავებულმა ავტობუსებმა მოქალაქეების საარჩევნო უბნებამდე მიიყვანეს.
აღსანიშნავია, რომ წელს საარჩევნო უბნები არ გახსნილა რუსეთის ტერიტორიაზე, ასევე უკრაინის ხელისუფლებამ უარი თქვა არჩევნებზე რუსი დამკვირვებლების დაშვებაზე. უკრაინაში საპრეზიდენტო არჩევნები დასასრულს მიუახლოვდა, საარჩევნო უბნები კი ადგილობრივი დროით 20 საათზე დაიხურა. მესამე სექტორში ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილის სამეგრელოში გაკეთებული განცხადებები შეიძლება ამომრჩევლის მოსყიდვად ჩაითვალოს. საუბარია სოფელ ხიბულასა და ზუგდიდში გაკეთებულ განცხადებებზე, როდესაც ივანიშვილმა საკუთარი ფინანსებით კონკრეტული პროექტების დაწყების და დასრულების პირობა დადო. ივანიშვილმა სოფელ ხიბულაში ჩასვლამდე, სადაც საქართველოს პირველმა პრეზიდენტმა სიცოცხლის ბოლო დღეები გაატარა, განცხადება გაავრცელა, სადაც ეწერა, რომ გამსახურდია საქმის გამოუძიებლობა სირცხვილია. ივანიშვილის მეგრულ ვოიაშს ამომრჩევლის მოსყიდვას უწოდებს ოპოზიციაც. შეიძლება ძალიან გონანთებული იყო, თქვათ და მედით პატივსცემ ზვიად გამსახურდიას, მაგრამ ეხლა მართვას უნდა ცოდნა, გამოცდილება და შესატყვისი მანერები უნდა კონდეს და გუნდს უნდა კონდეს და გუნდი უნდა იყოს დაკომპლექტებული ისეთი ხალხით, ვისაც ხელი ეწიფება, რომ სწორედ მართოს ქვეყანა. ამ ინტერვიუდან 3 წლის შემდეგ და შუალედურ არჩევნებამდე თვენახევრით ადრე ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი ზვიად გამსახურდიას დაღუპვის საქმით ინტერესდება და სამეგრელოში იმ სახლსაც სტუმრობს, სადაც საქართველოს პირველმა პრეზიდენტმა სიცოცხლის ბოლო დღეები გაატარა. ეს კადრები სწორედ სამეგრელოში მის ვიზიტს ასახავს. ყოფილმა პრემიერმა რეგიონში 2 დღე დაჰყო და მოსახლეობას არაერთი პირობა მისცა. ცნობილია, რომ ის ივერიის ღვთისმშობლის ტაძრის მშენებლობას მინიმუმ 1 მილიონით დააფინანსებს. გარდა ამისა, ქართული ოცნების ლიდერი ძველი ხიბულის მცხოვრებლებს გზის, სასმელი წყლისა და საბავშვო ბაღის პრობლემების მოგვარებასაც დაპირდა. გაზიფიცირებას დაუჩქაროთ, წყალიც დაუჩქაროთ აქ. ბიუჯეტს არ ექნება მე გავაკეთე. შიგნითაც აძლევებდა ახლა 1 მილიონი არჩევნების გააქტიურებასთან ერთად ბიძინა ივანიშვილის ზვიად გამსახურდიას საქმით დაინტერესებას მოსახლეობის კეთილგანწყობის მოპოვება დაფასებს ქვეყნის ექს-პრეზიდენტი. ეს არის ის კაცი, ვინც გამსახურდიასაც და მიგიჟებად გვაცხადებდა თერის წყალს თავის ცხოვრება. იმიტომ მათთვის სიგიზეა საქართველოს თავისუფლების ბრძოლა. ეს არის ყველაზე დიდი ფარისეულობა, რაც შეიძლება არსებობდეს. პოლიტიკური ოპონენტები კი ამბობენ, რომ ივანიშვილი სამეგრელოში ამომრჩევლის მოსყიდვას ცდილობს. ესეთ იაფფასიან პიარ ტრიუკებს არავინ წამოეგება. თუ რამის გამოძიება უნდათ გამოეძიებინათ, შეეძლოთ აქამდეც, ალბათ 7 წლის მანძილზე. ცხადია, მანამდე არც ზვიად გამსახურდია გახსნებია ქართულ ოცნებას და არც რაიმე გასაჭირი და პრობლემები, რომლებიც სამეგრელოს მოსახლეობას, მათ შორის ქალაქ ზუგდიდის მოსახლეობას გააჩნია. ეს არის მისი მეთოდი, მისი ნოუ-ჰაუ ქართულ პოლიტიკაში, ეკლესიის აშენება, მუზეუმისთვის თანხის გამოყოფა, ეს არის ის, რითიც ის მოვიდა ქართულ პოლიტიკაში. გაერთიანებული ოპოზიციის მერობის კანდიდატი ზუგდიდში სანდრა რულოვსი ბიძინა ივანიშვილის ასეთ აქტიურობას შიშით ხსნის. ის ამბობს, რომ ქართული ოცნების ლიდერი ცდილობს ამომრჩევლის განწყობებზე გავლენა მოახდინოს. ყველასთვის გასაგებია, რაც ხდება, ეს მისი პირველი ცდელობა არ არის, რომ ადამიანის გულები მოეპო. 7 წელია ცდილობს. ბიძინა ივანიშვილის ამომრჩევლის მოსყიდვასთან კავშირს გამორიცხავენ ხელისუფლების წარმომადგენლები. მთავრობის წევრები ივანიშვილის სამეგრელოთი დაინტერესებას ქველმოქმედებად მიიჩნევენ და მისი ეს ქმედება არ უკვირთ. საზარ სუბარი კი ამბობს, რომ სოფელ ხიბულაში ქართული ოცნების ლიდერის ვიზიტი ზვიად გამსახურდიას დაბადების დღეს უკავშირდება. ბიძინა ივანიშვილის გაკეთებული სიკეთეებს რატო უკავშირებთ არჩევნებს? საერთოდ არ იყო ეს ადამიანი პოლიტიკაში, ქველმოქმედებით იყო დაკავებული. აგრძელებს სიკეთის კეთებას და მე მგონი არასწორი იქნება დაუკავშიროთ არჩევნებს. ეს კონკრეტული გასვლა უკავშირდებოდა ზვიად გამსახურდიას 80 წლის წარსულს და რაც შეეხება საარჩევნო კამპანიას, ბიძინა ივანიშვილი არის პარტიის ლიდერი და უნებრივია მივა ყველგან, სადაც ჩათვლით, რომ საჭიროა მისი მისვლა. ძალიან ხშირად ბატონი ბიძინა ჩადის ყველა რეგიონში და ეს პირველი არ არის, ეს არის პარტიის ლიდერი და მის დადის რეგიონებში. ოცნების მერობის კანდიდატი გიორგი შენგელია, რომელიც გიორგი გახარიას სამეგრელოში ვიზიტისას მის გვერდით იყო, ბიძინა ივანიშვილის დაინტერესებაზე არ საუბრობს. შენგელიას მერის კანდიდატად დასახელება ოპოზიციის თქმით გიორგი გახარიას სახელს უკავშირდება. ის 2011 წლიდან 2018 წლამდე TBC ბანკის ზუგდიდის სერვის ცენტრს ხელმძღვანელობდა. შემდეგ კი ზუგდიდის მერის პირველი მოადგილე იყო. ამ თანამდებობაზე შენგელია საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის შემდეგ დაინიშნა. ოპოზიცია მის ამ თანამდებობასაც გახარიას სახელს უკავშირდება.
აკავშირებს. გადაიბარა თუ არა სამეგრელო წინასაარჩევნოდ გიორგი გახარიასგან ბიძინა ივანიშვილმა. თავად გახარია ამბობს, რომ მისთვის კონკრეტული რეგიონი წინასაარჩევნო პერიოდში არ ჩაუბარებიათ, თუმცა ის მთელ ქვეყანას როგორც შინაგან საქმეთა მინისტრი მონიტორინგს გაუწევს. ივანიშვილის ვიზიტს კი გახარია კერძო ვიზიტს უწოდებს. არ ჩამიბარებია, მუდმივად ჩაბარებული მაქვს. ისევე როგორც საქართველოს სხვა ბევრი რეგიონი. მადლობა. ეს იყო კერძო ვიზიტი ადამიანის, რომელიც დიდ პატივს სცემს სამეგრელოს და ადამიანი, რომელიც სამეგრელოსთვის ბევრ კარგს გააკეთებს. მესამე სექტორში ამბობენ, რომ სამეგრელო ის რეგიონია, სადაც ქართულ ოცნებას ხმების მობილიზება ყოველთვის უჭირს, ამიტომ პარტიისთვის პრინციპულად მნიშვნელოვანია რეგიონში გამარჯვება. ექსპერტები ღიად ადანაშაულებენ ბიძინა ივანიშვილს ამ მომრჩევლის მოსყიდვაში და აუდიტის სამსახურს საქმით და ინტერესებისკენ მოუწოდებენ. შინაარსით ასეთი დაპირებები არის ამორჩევლის მოსყიდვა და ამორჩევლის კეთილგანწყობის მოპოვების მიზნით გაკეთებული განცხადებები. თუ ეს ამ მიმართულებით ბიუჯეტები შეიცვლება, ვთქვათ და ამ ახალი პროგრამები, ახალი ინფრასტრუქტურული პროგრამები დაიწყება, მაშინ სახელზე გვექნება ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება. ის რომ არჩევნები წინასაარჩევნო კამპანია დაიწყო სწორედ რომ ბიძინა ივანიშვილმა მოწმობს, რამდენად სასიცოცხლო მნიშვნელობას ანიჭებენ ისინი ამ არჩევნებს. პოზიციის გამარჯვების შემთხვევაში ამან შეიძლება ფსიქოლოგიურად გატეხოს წელში ქართული ოცნება. შუალედური არჩევნები ზუგდიდში 19 მაისს ჩატარდება. მერის პოსტზე მმართველმა პარტიამ გიორგი შენგელია დაასახელა. გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატი კი სანდრა რულოვსია. ოფიციალურად მერების რიგგარეში არჩევნებისთვის საარჩევნო კამპანია გუშინ დაიწყო. შეიცავს თუ არა ბიძინა ივანიშვილის სამეგრელოში ვიზიტი და ის დაპირებები, რომელიც მან გასცა მოსყიდვის ფაქტებს, ეს უკვე აუდიტის სამსახურმა უნდა დაადგინოს. რა მოხდა რეალურად 1993 წლის 31 დეკემბერს სოფელ ხიბულაში. ზვიად გამსახურდიას 80 წლის იუბილეზე ამ კითხვაზე პასუხი კვლავ უცნობია. საქართველოს მთავრობის ხელმძღვანელი დიდ სირცხულს უწოდებს ქვეყნის პირველი პრეზიდენტის საქმის გამოუძიებლობას. გამსახურდიას საქმის გამოძიებას ხელისუფლების სხვადასხვა შტოების სახელმწიფოს ღირსების საქმეს უწოდებენ. ექს-პრეზიდენტის შვილები ამ დრომდე საგამოძიებო უწყებების მიერ გატარებულ მოქმედებებს გამოძიებას საერთოდ არ უწოდებენ და ამბობენ, რომ საქმის გამოძიებას პოლიტიკური ნება არც ერთ მთავრობას არ ჰქონია. პირველი პრეზიდენტის 80 წლის იუბილეზე კვლავ გამოუძიებელია გამსახურდიას გარდაცვალების საქმე. არსებობს თუ არა ამ საქმეზე გამოძიების დასრულების პოლიტიკური ნება. გამსახურდიას შვილები ამბობენ, რომ ყველა საგამოძიებო უწყება ქართული ოცნების ხელშია და გაუგებარია. თუ მათ სურვილი აქვთ, რატომ ჭიანურდება პროცესი. ქართული ოცნების არის დღეს პარლამენტის, მთავრობას, პროკურატურაც ბარიძა რესტორანიც, მოდი ასე ვთქვათ და მათ არავინ და არაფერი არ უშლით ხელს ამის განხორციელებაში და მე ნამდვილად ვერ შევაჩერებ, ან ვერ შევუწყობ ხელს მათ თუ ამის სურვილი ექნათ. მე ის ვიცი, რომ მე და ჩემი ოჯახი ბოლომდე ვიბრძოლებთ იმისათვის, რომ აქ შედეგი დადგეს. ბიძინა ივანიშვილის დახმარებით თუ მის გარეშე. პირველი პრეზიდენტის შვილების თქმით, მათ გამსახურდია საქმის გამოძიების მოთხოვნით არც პროტესტი და არც შიმშილი არ უნდა სჭირდებოდეთ და პირველი პრეზიდენტის გარდაცვალების დეტალების გარკვევა თავად სახელმწიფოს ინტერესშია. იმას რაც მიდიოდა, ამას ჩვენ გამოძიებას ნამდვილად ვერ დავარქმევთ. შესაძლოა ის 0-ზე მეტი იყოს, ანუ არაფერს სჯობდეს, მაგრამ პრაქტიკული შედეგი არის ძალიან ცოტა. ეს იყო იმის ბრალი, რომ სათანადო პოლიტიკური ნება არც ერთ ხელისუფლებას და სამწუხაროდ არ გააჩნდა 1994 წლიდან მოყოლებული დღემდე. ხელისუფლებაში გამსახურდიას საქმის გამოძიების გაჭიანურებას სასირცხვილოს და სამწუხაროს უწოდებენ და განმარტავენ, რომ მმართველი გუნდი პირველი პრეზიდენტის გარდაცვალების რეალური მიზეზის დასადგენად ძალას არ იშურებს. პარლამენტის თავმჯდომარე გვეუბნება, რომ მათ პირველი პრეზიდენტის შვილების ერთი მოთხოვნა უკვე შეასრულეს და კონსტიტუციაში ცვლილება სწორედ ამ საქმის ხანდაზმულობის გასაზრდელად შეიტანეს. რა თქმა უნდა, ის ფაქტი, რომ ეს ტრაგედია ჯერ კიდევ გამოუძიებელია, ეს არის ნამდვილად დიდი სირცხვილი და ამ ყველაფერს წერტილი უნდა დაესვას. არერტის გავაკეთეთ განცხადება იმის თაობაზე, რომ ის საქმე არის სასწრაფოდ ბოლომდე მისაყვანი, ჩვენ სამართლებრივი ზომებიც მივიღეთ ამისათვის და კანონში შევიდანეთ სპეციალურად ცვლილება, რომელიც აძლევს გამოძიებას მე დროს. მოდერნული ხელისუფლება გამოიცვალა, თუმცა საქმე გამოძიებული არ არის ბოლომდე და ალბათ შესაბამისმა სტრუქტურებმა უნდა ვითხრას რა ეტაპზეა და რა მდგომარეობაა.
პროკურატურის ინფორმაციით, კანონში განხორციელებული ცვლილების შემდეგ გამოიკითხა მოწმეები თბილისსა და ზუგდიდში. საქმეზე დანიშნულია კომპლექსური სასამართლო სამედიცინო და ბალისტიკური ექსპერტიზა. უწყების ინფორმაციით გამსახურდია საქმის გამოძიებაში მონაწილეობისთვის დაზარალებული მხარის მიერ მოწვეულია დამოუკიდებელი ექსპერტებიც. გასული წლის დეკემბერში პირველი პრეზიდენტის შვილები გამსახურდია საქმეზე ხანდაზმულობის გაზრდისა და დროული გამოძიების მოთხოვნით შემშილობდნენ. საქმეზე ხანდაზმულობის ვადა გაიზარდა, თუმცა გამოძიების დასკვნა თუ რა გახდა ზვიად გამსახურდიას გარდაცვალების მიზეზი კვლავ უცნობია. თანახმახართ თუ არა აღდგეს საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა 1918 წლის 26 მაისის აქტის საფუძველზე. სწორედ ეს იყო რეფერენდუმის კითხვა, რომელიც საქართველოში 1991 წლის 31 მარტს ჩატარდა. სწორედ რეფერენდუმზე მიღებული შედეგები გახდა საქართველოს სახელმწიფო დამოუკიდებლობის გამოცხადების საფუძველი. დღეს 80 წელი გავიდა საქართველოს პირველი პრეზიდენტის დაბადებიდან. სწორედ მისი მმართველობის დროს ჩატარდა აღნიშნული რეფერენდუმი. და აღსრულდეს ნება ღვთისა, ნება ერისა, გაუმარჯოს თავისუფალ საქართველოს. 1991 წლის 31 მარტს ზვიად გამსახურდიამ ჩაატარა ის რეფერენდუმი, რომელზე მიღებული შედეგებითაც საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა აღდგენილად გამოცხადდა. სწორედ ამის შემდეგ უზენაესმა საბჭომ ზვიად გამსახურდია ქვეყნის პრეზიდენტად აირჩია, რაც იმავე წლის 26 მაისს საპრეზიდენტო არჩევნებზე დადასტურდა. რეფერენდუმიდან 28 წლისა და ზვიად გამსახურდიას 80 წლის იუბილის აღსანიშნავად ღონისძიებები დილიდან დაიწყო. თაცმინდის პანთეონში პირველი პრეზიდენტის საფლავი გვირგვინებით შეამკეს როგორც ხელისუფლების, ისე ოპოზიციური ძალების წარმომადგენლებმა. პირველი პრეზიდენტის იუბილის აღსანიშნავად გამოფენა გაიხსნა ეროვნულ ბიბლიოთეკაში, რომელზეც ზვიად გამსახურდიას ლიტერატურული და პუბლიცისტური ნაშრომები, ინტერვიუები და ის ფოტოებია წარმოდგენილი, რომლებიც პირველი პრეზიდენტის მოღვაწეობას ასახავს. გამოფენა მთავრობის მეთაურმა და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებმა ზვიად გამსახურდიას შვილებთან ერთად დაათვალიერეს და საქართველოს დამოუკიდებლობაში პირველი პრეზიდენტის ღვაწლზე ისაუბრეს. ზვიად გამსახურდიას სახელს უკავშირდება საქართველოს დამოუკიდებლობა და საქართველოს სახელმწიფოებრიობის აღდგენა. ისევე როგორც ჩემი მეგობრები, ქეთს ვიხლით მისი ნათელი ხსოვნის წინაშე. ზვიად გამსახურდია იყო პატრიოტი, რომელსაც მიუძღვის განსაკუთრებული როლი საქართველოს ეროვნული მოძრაობის აღორძინებაში. ის იყო რეფერენდუმის ინიციატორი, რომელიც დღემდე ძალიან მყარ სამართლებრივ საფუძველს უქმნის ჩვენს დამოუკიდებლობას და ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობას. გამსახურდია იყო ადამიანი, ვინც ეროვნული იდეა შექმნა და ქართველებს სამშობლოს შეგრძნება, პატრიოტიზმი გამოუღვიძა. ზვიად გამსახურდიას დაბადების დღესთან დაკავშირებული ღონისძიება სააკაშვილის საპრეზიდენტო ბიბლიოთეკაშიც გაიმართა, სადაც მიღებაზე სტუმრებს სანდრა რულოვსმა უმასპინძლა. სტუმრებს სიტყვით მიმართა ექს-პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილიც. ზვიად გამსახურდიას იყო არის ჩვენი ეროვნული გმირი. ზვიად გამსახურდიას მოშორება რუსეთისთვის იყო პრინციპის საკითხი, იმიტომ რომ არ შეიძლებოდა კავკასიაში როდესმე შექმნილიყო ნამდვილი სახელმწიფო და არ შეიძლება კავკასია როდესმე განთავისუფლებულიყო იმ მარწუხებისგან და იმ ხაფანგებისგან, რომელსაც მას უწევდა მაშინდელი იმპერია და დღევანდელი იმპერია. აკლირო არა, ესეთ ადამიანს მხოლოდ ზვიად შევხვედრივარ. ზვიადზე ლაპარაკი შეიძლება დაუსრულებლად და მხოლოდ აღკვდავარით. პირველი პრეზიდენტის 80 წლის იუბილეს სპეციალური ვიდეო მიმართვით გამოეხმაურა საქართველოს მეხუთე პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილის შეფასებით გამსახურდიას მიერ 1991 წლის 31 მარტს ჩატარებული რეფერენდუმი უმნიშვნელოვანესია ქვეყნის ისტორიაში და არის იარაღი, რომელსაც რუსული ოკუპაცია ვერც მოერია და ვერც მოერევა. დღეს რუსული ოკუპაციის წინააღმდეგ ბრძოლაში სწორედ რეფერენდუმზე დაფუძნებული სახელმწიფოებრიობაა ჩვენი მთავარი იარაღი. ამ რეფერენდუმის უდიდესი ძალა ხომ სწორედ ის არის, რომ იგი ჩატარდა საქართველოს მთელ ტერიტორიაზე. იგი ჩატარდა სამაჩაბლოში, ჩატარდა აფხაზეთში. ზვიად გამსახურდიასთვის მიძღვნილი ღონისძიებები გაიმართა რეგიონებში. სამეგრელოში პირველი პრეზიდენტის 80 წლის იუბილესადმი მიძღვნილ ღონისძიებებს შინაგან საქმეთა მინისტრი დაესწრო. რა თქმა უნდა, უაღრესად დიდი ვალდებულება გვაქვს თითოეულ ჩვენგანს, რომ ეს უდიდესი მიღწევა მე-20 საუკუნის ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობა, მისი სახელმწიფოებრიობა და რა თქმა უნდა ქვეყნის პირველი პრეზიდენტი პატივისცემით, ღირსებით მოიხსენიოთ
მის ბოლოს კი მარჯანიშვილის თეატრში ზვიად გამსახურდიას 80 წლის იუბილეის აღსანიშნავი საღამო გაიმართა, რომელსაც უზენაესი საბჭოს ის წევრებიც ესწრებოდნენ, რომლებმაც თავად გამსახურდია პრეზიდენტად აირჩიეს. დრომ ყველაფერი სწორად შეფასდა, გადაფასდა და ქართველმა ერმა სწორი გადაწყვეტილება მიიღო და მან უფრო წინ დააყენა და სწორი შეფასება მისცა მას, რომ ზვიად გამსახურდი არის ეროვნული გმირი, რომელმაც საქართველოს მოუტანა დამოუკიდებლობა. დამოუკიდებელი საქართველოს პირველ პრეზიდენტად ზვიად გამსახურდია 1991 წლის 26 მაისს აირჩიეს და 1992 წლის 26 იანვარს სამხედრო გადატრიალების შედეგად ქვეყნიდან განდევნეს. გამსახურდია 1993 წლის 31 დეკემბერს ხობის რაიონის სოფელ ხიბულაში გაურკვეველ გარემოებაში გარდაიცვალა. მთავრობამ ანაკლის კონსორციუმთან ხელშეკრულების შეწყვეტის ანალიზისთვის იურისტები დაიქირავა. საქართველოს მთავრობამ კომპანია White & Case კვლევა დაუკვეთა სამართლებრივ შედეგებზე, რომელიც საქართველოს სახელმწიფოს მიერ საინვესტიციო შეთანხმების შეწყვეტას მოჰყვება. რატომ დაინტერესდა ამ მიმართულებით სახელმწიფო თუ მართლ გუნდში ამბობენ, რომ კონსორციუმის სხვა ინვესტორით ჩანაცვლება არ იგეგმება. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. მთავრობამ ანაკლის კონსორციუმთან ხელშეკრულების შეწყვეტის ანალიზისთვის საერთაშორისო კომპანია დაიქირავა. მათ ხელშეკრულებაში ვკითხულობთ, რომ კომპანია White & Case-მა 20 დღის ვადაში იურიდიული მემორანდუმი უნდა მოამზადოს, რომელშიც ის სამართლებრივი შედეგები იქნება აღწერილი, რომელიც საქართველოს მხრიდან ანაკლის კონსორციუმისთვის ხელშეკრულების შეწყვეტას მოჰყვება. მიუხედავად იმისა, რომ დოკუმენტში შეწყვეტის შესახებ პუნქტი ნამდვილადაა, მთავრობაში ირწმუნებიან, რომ კონტრაქტში პრიორიტეტი მოლაპარაკებების წარმოებაა და უბრალოდ ყველა შესაძლო სცენარზე მუშაობს. კონტრაქტი უპირველეს ყოვლისა მომზადებულია ისე, რომ ნათლად ჩანს, რომ მთავარი პრიორიტეტი მთავრობისთვის არის არსებული მოლაპარაკებების წარმართვა, რაც შეეხება გაწყვეტას, ეს არის დამატებითი მეორე ხარისხოვანი დავალება ჩვენი კონსულტანტი კომპანიის White & Case-ის მიმართ, რაც არის აბსოლუტურად ბუნებრივი, იმიტომ რომ როდესაც სახელმწიფო ესეთი მასშტაბის პროექტზე მუშაობს და მოლაპარაკებებში შედის, მას უნდა კონდეს ყოველდღიური ინფორმაცია ყველა შესაძლო სცენარზე და ყველა შესაძლო საკითხზე. მთავრობის მიერ კომპანია White & Case-ისთვის ხელშეკრულებაზე კითხვები აქვს კონსორციუმის დამფუძნებელ მამუკა ხაზარაძეს. მას აინტერესებს, რატომ დაიწყო ხელისუფლებამ რისკების კვლევა მაინც და მაინც ახლა. ხაზარაძე ამერიკელ ინვესტორებთან შეხვედრიდან სულ ცოტა ხნის წინ დაბრუნდა. ბანკებს არსებული მდგომარეობა გააცნო და მისი თქმით აუცილებელია, რომ ანაკლის სპორტის გარშემო მიმდინარე პროცესები მოლაპარაკებებით დაიძლიოს. სახელმწიფოს აქვს უფლება და ალბათ სწორედაც ჩვევია, რომ შეისალონ ყველა რისკები, რატო ხდება ეს დღეს და ამ სიტუაციაში ცოტა ეს კითხვებს იწვევს, გავაკეთოთ ესე თქვათ ის ძალისხმევა, რომელიც ამ პროექტს ესე თქვათ მიიყვანს გამარჯვებამდე. რამე თუ შეიძლება ეს მომენტი ჩვენ გაგვექცეს ინგლაობაში, ჩასაფრებულ მდგომარეობაში და ბოლოს არავის აღარ დაინტერესებს 2 და 3 წლის მერე ვინ რა ესე თქვათ კონტრაქტს დებდა იმისათვის, რომ რაღაც იურიდიული დასკვნა მიიღო. ოპოზიციაში ირწმუნებიან, რომ ხელისუფლების რეალური მიზანი პორტის მშენებლობის შეჩერება ამ პროექტის საერთოდ გაუქმება. ოპოზიციური ძალების თქმით, ანაკლის სპორტის აშენება ამ ხელისუფლების პირობებში შეუძლებელია, რადგან მთავრობა მხოლოდ კონსორციუმის დისკრედიტაციას ცდილობს. ხელისუფლების რეალური სურვილი არის ანაკლის პროექტის შეჩერება, ან მისი საერთოდ გაუქმება, დასამარება. ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ჩვენი ეჭვები არ იყო უსაფუძვლოდ. ხელისუფლება პრაქტიკულად ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ დისკრედიტაცია მოხდეს კონსორციუმის ხელმძღვანელობის. რომ მათ ვერ მოახერხონ საფინანსო ინსტიტუტების დაინტერესება, ქართულმა საზოგადოებამ არ უნდა დაუშვას, რომ ერთი ოლიგარქის რაღაც ახირებებს შეეწიროს ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესი სატრანსპორტო პროექტი. არანაირი კონსორციუმი არ არსებობს, იმიტომ რომ ეს კონსორციუმი არსებობს მხოლოდ ქაღალდზე. ვიდრე ხელისუფლებაში არის ქართული ოცნება, არავინ აქ 9 მილიარდის შეომტანი ამ პროექტში არ არის. ეს პროექტი არის დისკრედიტირებული და მისი რეაბილიტაცია შეუძლია მხოლოდ ახალ ხელისუფლებას. მთავრობაში ოპოზიციის ბრალდებებს არ პასუხობენ და გაფორმებულ ხელშეკრულებას იმით ხსნიან, რომ რისკების გათვალისწინების უფლება დაიტოვეს. ეკონომიკის მინისტრის თქმით, ანაკლის კონსორციუმის ჩანაცვლება არ იგეგმება და ხელშეკრულებაში შეწყვეტის შესახებ პუნქტი მხოლოდ სიფრთხილეზე მიანიშნებს. სხვა კომპანიით კონსორციუმის ჩანაცვლება არ იგეგმება.
ეს დიახ, ესეთი კონტრაქტი იყო დადებული. გვაქვს უფლება და რა თქმა უნდა ეს არის აბსოლუტურად აზრიანი, რომ ჩვენ შევაფასოთ იურიდიული რისკები იმისი, თუ თქვათ კონსორციუმმა ვერ შეძლო კაპიტალის მოზიდვა, ან ჩვენ ვერ მოვილაპარაკეთ საფინანსო ინსტიტუტებთან. მესამე სექტორში ყურადღებას პოლიტიკურ мотиваციაზე ამახვილებენ და ფიქრობენ, რომ ანაკლიის კონსორციუმზე შეტევის უკან სხვა ინტერესი დგას. ეკგ გაურის თქმით, პროცესი გამჭვირვალე არ არის და ხელისუფლება ვალდებულია საზოგადოების კითხვებს პასუხი გასცეს. ჩანს ისე, რომ ამის უკან პოლიტიკური мотивაციები დგას, ეს არ არის გამჭვირვალე პროცესი და შესაძლებელია ამის უკან იყოს გარკვეულად სხვა ინტერესი იმისთვის, რომ ხაზარაძეს შეექმნას პრობლემები კონკრეტულად და იმ კონსორციუმს, რომელსაც ჩვენ ანაკლიის კონსორციუმს ვეძახი. ხელისუფლების ინტერესებში უნდა იყოს, რომ ყველა ამ კითხვას გასცეს პასუხი. ექსპერტები ანაკლიის კონსორციუმის უკვე დაზიანებულ იმიჯზე საუბრობენ და მიაჩნიათ, რომ არაერთი შეტევის შემდეგ პროექტს ინვესტორებისთვის სასურველი გარემოს შექმნა და პოზიციების შენარჩუნება გაურთულდება. ანაკლიის კონსორციუმი უკვე ძალიან სერიოზული დარტყმის ქვეშ არის. იმიჯურად მე ასე ვიტყოდი, იმიტომ რომ ის პროცესები, რომელიც მის გარშემო ვითარდება, პირდაპირ უნდა ითქვას, თალ სასურველი გარემო ინვესტორებისთვის არ არის. ანაკლიის კონსორციუმს ძალიან გაუჭირდება შეინარჩუნოს თავისი პოზიციები ანაკლიის პორტთან მიმართებაში. გაურკვეველი რჩება, რას უპირებს მთავრობა ანაკლიის განვითარების კონსორციუმს. აშკარაა, რომ ბოლო პერიოდში მმართველი გუნდის მხრიდან არაერთი კრიტიკული განცხადება გაკეთდა იმის შესახებ, რომ ანაკლიის კონსორციუმი ვალდებულებებს ჯეროვნად არასრულებს, თუმცა თავის მხრივ კონსორციუმის წარმომადგენლები ამტკიცებენ, რომ მათ ხელშეკრულება არც ერთხელ დაურღვევიათ. ირაკლი კობახიძე დარწმუნებულია, რომ მოსამართლეთა შესახებ უმრავლესობის კანონპროექტს ვენეციის კომისია დადებითად შეაფასებს. კომისია საქართველოში ხვალ ჩამოვა. წევრები საერთო სასამართლოების შესახებ კანონპროექტთან დაკავშირებით შეხვედრებს გამართავენ. ვენეციის კომისიამ უკვე მიიღო არასამთავრობოების მიერ გაგზავნილი დოკუმენტი, სადაც ახსნილია, რატომ ემსახურება კობახიძის მიერ შედგენილი კანონპროექტი სასამართლოს გავლენიანი კლანის ინტერესებს. ჯანი ბუკიკიოს წერილი გაუგზავნეს ოპოზიციურმა პარტიებმაც. სადავო კანონპროექტი მოსამართლეთა შერჩევის წესზე და ვენეციის კომისია თბილისში. კომისიის წარმომადგენლებს ხვალ საქართველოს პარლამენტში მართველი გუნდი, ქართული ოცნებიდან წასული დეპუტატები, საპარლამენტო ოპოზიცია და კოალიცია, დამოუკიდებელი და გამჭვირვალე მართლმსაჯულებისთვის შეხვდებიან. ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქართველო კომისიას იმ ხარვეზებს გააცნობს, რომელიც ქართული ოცნების კანონპროექტში დაინახეს. პარლამენტმა პირველი მოსმენით უკვე დაამტკიცა კანონპროექტი, რომელიც ხვალ ვენეციის კომისიის დელეგაციასთან ერთად უნდა განიხილოს. ჩვენ ასევე გვექნება შესაძლებლობა, რომ აღნიშნული წუხილები, ისევე როგორც კონკრეტული რეკომენდაციები კანონის დასახვეწად მივაწოდოთ ვენეციის კომისიას ხვალინდელ შეხვედრაზე პარლამენტში. ის, რომ ქართულ ოცნებას არ უჭირს ვენეციის კომისიის რეკომენდაციების წინააღმდეგ წასვლა, ესეც ვიცით. ევროპული საქართველო ვენეციის კომისიის ექსპერტებს პირველ რიგში აუხსნის იმ ვითარებას, რომელიც ჩვენ გვაქვს მართლმსაჯულების სისტემაში. ის, რომ სისტემას მართავს ხელისუფლებასთან გარიგებაში მყოფი კლანი, ჩვენ შევთავაზებთ ევროპული საქართველოს ინიციატივას და ჩვენ ხედვას, თუ როგორ უნდა მოგვარდეს აღნიშნული საკითხი. ფრაქცია ქართული ოცნების ყოფილი წევრი და ახლა უკვე დამოუკიდებელი დეპუტატი დავით ჭიჭინაძე გვეუბნება, რომ რეკომენდაციებს მოისმენს და გაანალიზებს, რამდენად ემთხვევა კომისიის რჩევები მათ შეხედულებას. ხა რო გითხრათ, რომ კობახიძის კანონი რაღაცა იდეალურია და როგორც თვითონ იძახის, რომ მასა აქვს პრეტენზიები, რომ მხოლოდ კონსტიტუციურობას ისიცავს და სხვები არავინ, ეს თავისთავად უკვე გასაგებია ამ ადამიანის შესახებ ლაპარაკიც კი ზედმეტია, იმიტომ რომ მას გონია, რომ კონსტიტუცია ის არის. ვენეციის კომისიამ საქართველოში ჩამოსვლამდე 15 ოპოზიციური პარტიის წერილი მიიღო, თუმცა მათი უმეტესობის შეხვედრა სტუმრებთან დაგეგმილი არ არის. თავისუფალი დემოკრატების წევრი სანდრო ბარამიძე გვეუბნება, რომ კობახიძე კანონპროექტს არც ვენეციის კომისიასთან შეხვედრის შემდეგ შეცვლის. შევადგინეთ წერილი და გავაგზავნეთ ვენეციის კომისიის პრეზიდენტს ბატონ ბუკიკიოს და ასევე ვენეციის კომისიის მდივანს ბატონ მარკერტს
სადაც მოვახსენეთ, რომ წარმოდგენილი სახით კობახიძე, მურუსიძე, ჩინჩალაძის კანონპროექტი ემსახურება მხოლოდ იმ მიზანს, რომ კლანმა მოიპოვოს თავისი პოზიციები ახლა უკვე უზენაეს სასამართლოშიც. პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით პირველი მოსმენით კანონპროექტის მიღება არაფერს ნიშნავს. ირაკლი კობახიძე გვპირდება, რომ კომისიის რეკომენდაციებს აუცილებლად გაითვალისწინებენ. ოპოზიციის კრიტიკა კი მისთვის უსაფუძვოა. ვენეციის კომისიას გავაცნობთ იმ პროექტს, რომელიც არის მომზადებული ჩვენს მიერ, რაც შეეხება კრიტიკას. კრიტიკა არის უსაფუძვლო, ჩვენ გვაქვს რომ მეორე მოსმენამდე იმისათვის რომ დავალოდოთ ვენეციის კომისიის დასკვნას და ამის შემდეგ უკვე იქნება საბოლოოდ მეორე მოსმენით მიღებული ჩვენი კანონპროექტი. არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები სასამართლო სისტემის კრიზისზე ისაუბრებენ და ვენეციის კომისიას რამდენიმე პრინციპულ საკითხსაც გააცნობენ. მათ შორის იქნება სამუშაო ჯგუფის შექმნაც. აპირებენ დელეგაციას აჩვენონ, რომ ეს კანონპროექტი გავლენიანი ჯგუფის ინტერესებს ემსახურება. ჩვენ ვაპირებთ ვისაუბროთ ქვეყანაში არსებულ ვითარებაზე, ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებზე და იმ მწვავე კრიზისზე, რაც სასამართლო სისტემაში არსებობს, რომლის გათვალისწინებითაც კიდევ უფრო მეტად საგანგაშო არის ის სახიფათო ინიციატივები, რასაც ითვალისწინებს პარლამენტის თავმჯდომარის მიერ შემუშავებული კანონპროექტი. ვენეციის კომისია საქართველოში ხვალჩამოვაჯერჯერობით უცნობია მოეწონება თუ არა დელეგაციას მართველი გუნდის კანონპროექტი, თუმცა ცნობილია ის, რომ სტუმრებს შორის ჯანი ბუკიკიო არ იქნება. ზუგდიდ სიძე სიმამრმა დაჭრა. არსებული ინფორმაციით კონფლიქტის მიზეზი ის გახდა, რომ მან ბრალდებულის ქალიშვილთან ხელი ჩუმად მოაწერა. თვითმხილველთა თქმით, სიმამრმა სიძეს სამჯერ ესროლა. დაჭრილი მამაკაცი რეფერალურ ჰოსპიტალშია გადაყვანილი, ის ცეცხლსასროლი იარაღით ბარძაყის არეშია დაჭრილი. მამაკაცი დაჭრეს ხელვაჩაურში, სოფელ ახალშენში. 26 წლის მამაკაცი სავარაუდოდ სანადირო თოფით დაჭრეს. ექიმების ინფორმაციით მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა. იგი რეანიმაციულ განყოფილებაში იმყოფება. შემთხვევა გვიან ღამით მოხდა. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის მე-19-108 მუხლით მიმდინარეობს, რაც განზრახ მკვლელობის მცდელობას გულისხმობს. სასტუმრო ბაკურიანი რეზიდენსში გაჩენილი ხანძრის შედეგად 150 კვადრატული მეტრი ფართი დაიწვა. ცეცხლი შენობის სასხვენო გადახურვას გაუჩნდა. შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა. პარიზის შარლ დე გოლის აეროპორტიდან თბილისის შოთა რუსთაველის სახელობის აეროპორტის მიმართულებით და პირიქით ფრენები 23 ოქტომბრიდან კვირაში ორჯერ შესრულდება. საინაუგურაციო რეისი დღეს შესრულდა. პირველი მგზავრი კი საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი იყო. საფრანგეთი ცოტა სხვა არის, სხვა დატვირთვა აქვს ჩვენთვის პირადად და მე მგონი რომ დღევანდელი დღე არის რაღაც სიმბოლური იმ მხრივ რომ საფრანგეთი უბრუნდება სიმბოლურად ალექსანდრ დუმას გზას და ამითი პასუხობს იმ მოლოდინს, რაც იყო საქართველოს მოლოდინი. ეხლასთან უკვე 2 წელი მიმდინარეობდა ძალიან დაძაბული მოლაპარაკებები, ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ ეს მოლაპარაკებები დამთავრდა ესეთი წარმატებით. ესეთი პირდაპირი ფრენა, რა თქმა უნდა, ჩვენ გვეხმარება ტურიზმის განვითარებაში და ჩვენ ვიცით, რომ ევროკავშირი ერთ-ერთი ჩვენი სამიზნე ბაზარია ტურისტების მოსაზიდად. ის რომ Air France საქართველოში იწყებს ფრენებს ძალიან კარგი სიახლეა როგორც საქართველოსთვის, ასევე საფრანგეთისთვის. ეს საშუალებას მისცემს მგზავრებს იფრინონ უფრო კომფორტულად, რადგან რეისები არის პირდაპირი და დღის განმავლობაში და ღამე არ მოუწევთ მგზავრობა. დასაწყისისთვის რეისები კვირაში ორჯერ განხორციელდება. ვფიქრობ, ეს სიახლე უფრო დაახლოებს ჩვენს ქვეყნებს. გუდაურში დღეს დიპლომატიური სათხილამურო შეჯიბრი გაიმართა. ტურნირი საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ინიციატივით და მთის კურორტების განვითარების კომპანიის ჩართულობით ჩატარდა. დიპლომატიური სათხილამურო შეჯიბრის მიზანია საქართველოს სამთო სათხილამურო კურორტების პოპულარიზაცია. მარტი მიიწურა, თუმცა გუდაურში დასვენების სეზონი კვლავ აქტიურ ფაზაშია. თოვლი, სრიალი, მუსიკა, მთის რუჯი. ეს ყველაფერი თქვენს საუკეთესო განწყობაზე ნამდვილად იზრუნებს. ქვეყნის ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ კურორტს დღეს დიპლომატიური კორპუსი ესტუმრა. საქართველოში აკრედიტებული ელჩები ერთმანეთს თხილამურებით სრიალში ეჯიბრებოდნენ, თუმცა
ტურნეს გამარჯვებული არ ჰყოლია. ელჩების თქმით დღეს ერთაშორის მეგობრობამ გაიმარჯვა. გუდაური არის ადგილი, რომელიც ზრდის ტურისტების რაოდენობას, ეს არის ადგილი, რომელიც ხდება ძალიან პოპულარული ჩვენს უცხოელ პარტნიორებს შორის, ამიტომ ელჩების ჩართულობა, დიპლომატიური კორპუსის ხშირი მონაწილეობა მსგავსი სახის ტურნირებში კიდევ ერთხელ ხელს უწყობს ჩვენი ამ მართლაც ულამაზესი კურორტის პოპულარიზაციას. ძალიან მიყვარს გუდაური და განსაკუთრებით მომწონს ახალი საბაგირო კუბის ხელამდე. საქართველოს აქვს მსოფლიოს დონე სათხილამურო ზამთრის სპორტის კურორტები და ძალიან კარგი იქნება, როცა ყველა მსოფლიომ ამაზე იცის. პირველად აქ ჩამოვედი წინა წელს, როდესაც ეს ტურნირი გაიმართა. ამის შემდეგ ვიყავი იმ კამპანიის გახსნის ცერემონიაზე, რომლის მთავარი მიზანი საქართველოს როგორც ოლიმპიური თამაშების ჩატარების ლოკაციის პოპულარიზაცია იყო. ვფიქრობ, ეს ძალიან კარგი იდეაა. ეს ტურნირი შესანიშნავი ღონისძიებაა, რათა დიპლომატები ერთად შევიკრიბოთ. მე თავად ავსტრიიდან ვარ, ქვეყნიდან, რომელიც ძალიან გავს საქართველოს. ჩვენთანაც ლამაზი და ბევრი მთებია. გუდაურში მზიანი ამინდების მიუხედავად თოვლის საფარი სათხილამუროდ შესანიშნავ მდგომარეობაშია. ამას რეალის მოყვარული ქართველი და უცხოელი ტურისტები აღნიშნავენ. მათი თქმით, ეს შესანიშნავი ადგილია დასასვენებლად. მოგწონს აქაურობა, ძალიან მეგობრული ხალხია, მოგწონს საჭმელი. კარგ დროს ვატარებთ. ძალიან მაგარია, ყველას შეუძლია სრიალი დიდებსაც და პატარებსაც. ულამაზესი გარემოა, ძალიან მომწონს აქაურობა, შესანიშნავი ინფრასტრუქტურაა განვითარებული. ყოველ წელს ჩამოვდივარ. მე ბოლო 5 წელია საქართველოში ვცხოვრობ და ამ ქვეყნის დატოვებას არ ვაპირებ. გუდაური ძალიან მიყვარს. აქ კარგი ინფრასტრუქტურა და გამართული სერვისია. ძალიან გავერთე, იგერ კობზე არის ძალიან კარგი გზა და ყველა ძალიან კარგად არის განწყობილი. გუდაურში ჯერ კიდევ უამრავი დამსვენებელია, მათ მუსიკალურ განწყობაზე DJ-ის ეთოს. მუსიკის დაკვრა ჩვენ ვცადეთ. შეგიძლია მასწავლო როგორ დაუკრა მუსიკა? სანამ გუდაურში თოვლი დადნება და კურორტი მომავალ წლამდე დაგომშვიდობება, განსატვირთა დასვლა ნამდვილად ღირს. პოკერის საერთაშორისო ტურნირი კულმინაციას უახლოვდება. დარჩენილია 154 მოთამაშე, მათ შორის 4 ქართველია, 3 აჭარაბეთის Team Pro გუნდის წევრია. ტურნირის გამარჯვებული 190,000 ევროს მიიღებს და პოკერის სამყაროში ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული ჯილდოს, ოქროს ბეჭდის მფლობელი გახდება. აჭარაბეთის მხარდაჭერით ქართველი მოთამაშეები მეშვიდედ გაემგზავრნენ საერთაშორისო ტურნირებზე და მისი პოკერ რუმი საკვალიფიკაციო ტურნირებს ახლაც მასპინძლობს. რა ხდება ევროპის უდიდეს პოკერ რუმში? გიორგი კიკაბიძე მოგვიყვება ჩეხეთიდან. დიახ, ლუკა, ჩვენ ისევ ვიმყოფებით ჩეხეთში, ნენელა კულმინაციას უახლოვდება თამაში, ვინაიდან როგორც იცით, გამარჯვებული გამოვლინდება ზუსტად 1 აპრილს და ცნობილი გახდება იმ ადამიანის ვინაობა, ვინც დაეუფლება თითქმის 190,000 ევროს და ასევე, როგორც იცით, ამ ტურნირის საშუალებით თამაშდება ასევე ოქროს ბეჭედი, რომელიც პოკერის სამყაროში ითვლება ერთ-ერთ პრესტიჟულ ჯილდოდ. ჩვენთან ერთად ასევე იმყოფება აჭარაბეთის მოთამაშე გოგა გოცაძე, რომელიც გვეტყვის დეტალურ ინფორმაციას თუ როგორ ვითარდებოდა დღეს თელი დღის განმავლობაში მოვლენები და ასევე როგორც ვიცი, შენ რამდენიმე წუთში სწორედ ამაგიდასთან დაჭრები და ითამაშე. ამ დღეს მეორე დღეა ტურნირის, გაგრძელდა დღეს ტურნირი, მე ხა კარგად მივდიოდი, ნორმალური სტექი მაქვს ხა გადმოდივარ სატელევიზიო მაგიდაზე და ჯერ მაინც ადრე არის რამე პროგნოზების თქმა, მაინც პოკერი არის, შეიძლება ყველაფერი შეიძლება მოხდეს და ნახოთ. რა შეეხება კონკურენციას, რამდენად დიდია კონკურენცია? ნორმალური კონკურენცია არიან ძლიერი მოთამაშეებიც, არიან სუსტი მოთამაშეებიც. მადლობა, ჩვენთან ერთად ასევე იმყოფება აჭარაბეთის წარმომადგენელი, რომელიც შეგვიჯამებს დღევანდელ დღეს და ასევე ისაუბრებს ამომავლო გეგმებთან დაკავშირებით, რომ გითხრა დათა. 154 მოთამაშეა დარჩენილი, როგორც ჩვენ აღნიშნე, აქედან 4 ჩვენი გუნდის წევრი არის და 3 Team Pro გუნდის წევრი. ყველაზე დიდი სტილი, როდესაც ეს აქვს 150,000, ერთ-ერთი ჩიპ ლიდერია და ძალიან დიდი იმედი აქვს, რომ ამჯერად მაინც მოახერხებს WSOP-ის main event-ის მომენტს. ეს მისთვის უცხო მაგიდა არ არის, შარშანაც ფინალურ მაგიდასთან აი ამ ადამიანს
ჩვენთან ერთად ასევე საკმაოდ ძლიერი მაგიდაა, დიდი კონკურენცია და იმედი მაქვს მართლაც რომ ბეჭდი დავბრუნდებით თბილისში. ასევე მინდა შევახსენოთ რომ WSOP კანის ატელენტები მიმდინარეობს საჭარაბეთსა და თქვენ შეგიძლიათ მოიგოთ 15 საქსიურიდან ერთ-ერთი. მადლობა, მოკლედ დაველოდოთ მოვლენების განვითარებას. ბუნებრივია ჩვენ გულშემატკივრობთ ქართველ მოთამაშეებს და ველოდებით გამარჯვებას მათგან, როგორც იცით, 1 აპრილს გამოვლინდება გამარჯვებული და ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ამ გამარჯვების ტიტულს მოიპოვებს ქართველი მოთამაშე. საინფორმაციო გამოშვება ამით დასრულებულია. თქვენ წინ რადიო თავისუფლების პროექტი პერსპექტივა გელოდებათ. ნახვამდის.